kadar çazuka. Ertik adam obiyare nahi tuk anaris priusi kaç edildi. Kavar coba me gobre bu konu pore BBR Whites. Saç inan gertöy bir teham evdivar samışöl oz yasir utkot. Çem izma katsi çemi mecuare. Çem izma çarça sadgat sanı akunatori da uçta da. Dava kokine bra. Ada var çinat. Çarça rogor çaz mam kodashi. Agzad mobitsas gadaviarot dinare. Არ ვიცი ადიდებული თუ იქნება ნახოთ. Და მოკლედ ნახოთ როგორ ჩაივლის ჩემი პირველი სამაშველო არის ხოვრებაში რაც მქონია. ამ მანქანით აქამდე არ ჩამიტარებია სამაშველო. ნახოთ როგორ ჩაივლის. თან მოვდივარ პირდაპირ ჯიპის ცენტრიდან. მაგაზეც მე შეიძლება ვისაუბრო. ეს ვიდეო უცებ გადავწყვიტე გადამეღო და თუ საინტერესო თემა იქნება ღმერთმა არავის დააჭიროს ამის საჭიროება აი ვიღაცამ როგორ შეიძლება მაგრამ თუ რამე იქნება ხოლმე იმებსაც გადავიღებ ხა ნუ ჩემი მანქანა თქვათ სამაშველო აღჭურვილი და რამე არ არის რა რაითი ვერსია ასე რომ თქვათ და როგორც იქნება ხოლმე და როგორც საქმე მოითხოს შეიძლება ეგეთი რაღაცების გადავიღო ხოლმე ხა საქართველოში უკეთეს სამაშველო ჯიპები არსებობენ რანგლერები ნისამატრობები სხვადასხვა პიკაპები უფროუდერები ქართველი უფროუდერების ჯგუფში ძალიან ჯიგარი ბიჭები არიან ძალიან მაგრები ჩემ პირველი მანქანის დროს დამხმარებია კიდეც ერთ-ერთი და რავი ეხა გავწდები გდანს მალე და დავადგებით მამკოდის გზას ჩემი საწვავის ჩეკი არ შეიმჩნიოთ უბრალოდ ძრავის ჩეკი ეგ არის ანთებული საწვავზე რა არ მოეწონა ბოლოს რაც ჩავასხე სხვა გზა არ მქონდა იმ კონკრეტულ შემთხვევაში აღალაბაროტებზე ვიმუშაოთ გავერთოთ ცოტა. რამდენიმე წუთის წინ ვიჯექი 2022 წლის რუბიკონზე, ანუ რანგლერის უმაღლეს კომპლექტაციაზე საოცრად კმაყოფილი დავრჩი, აი რასაც ქვია გაგიჟებული, ორი ხაც მაგის ზემოქმედების ქვეშ ვართ რა, ასე რომ ვთქვა და თუ ღმერთის ნება იქნება, ნახოთ, შეიძლება მაგაზეც ვიფიქრო დუახროვეს მომავალში. ნახოთ რა წინასწარ არ ვიცი არაფრის თქმა არ მინდა. ყველაფერი არის ღმერთისნება და რა თქმა უნდა ჩემი მონდომებაც. ნახოთ რა იქნება. ეხა ცოტა ხანში დავადგებით მამკოდის გზას უკვე წინ. თები ჩანს. ახლა საჭესთან ვიღე, მაგრამ არ გეკონოთ რომ ისეთი ტიპი ვარ, აი მანქანებიდან, საჭესთან რომ ტელეფონს იყენებენ, ძალიან მეზიზღება ეგ რაღაც. შეიძლება ყველა წესი დავარღვიო, აი აქვე თამამად ვამბობ. მაგრამ ტელეფონის გამოყენება მანქანასთან მეზიზღება ვამბობ. მესიჯობა ზოგი თუნდაც TikTok-ზეა შესული ხომ ათვარიელებს, ზოგი რასაკეთებს ზოგიას, ეგეთი რაღაცები არ მიყვარს. დაჟე რომ მირეკავენ ხომ საჭესთან რო ვარ თუ დაკავშირებული არ მანქანასთან კი თუ არა და აი არ წასიხო იმიტომ რომ არ მიყვარს ჩემი აზრით ძალიან ცუდი მგონია ეგ საქმე დავადექით მამკოდის გზას უნდა წავიდე მამკოდის მამათა მონასტრის მხარეს რომელიც არის აი უკან რომ თამოჩანს იმის წვერზე ცენტრიდან მოვდივარ ძალიან დადებითი შტაბიჭება მოახდინეს ჩემზე. თითქოს კაიხნის მეგობრებში ვიყავი წასული, ესეთი შეგძნებით მოვედი. აი ამაზე გეტყვით, თუ აქეთ გიწევთ ხოლმე სიარული დამგზაზე დათიღართ, აი ჩემი ძალიან დიდი თხოვნა იქნება. აი მართლა გულით და სულით თხოვთ რა, აი რაღაც წამოიღოთ ხოლმე მცირე საკვები. ძალიან ბევრი ცუგა არის ამ გზაზე ქუჩის ასე რომ მიუსაფარი და ჩემი აზრით ძალიან კარგი იქნება რაღაც რომ წამოვუღოთ ხოლმე მცირე საკვები იმიტომ რომ აი რო გამოვივლი ხოლმე მანქანებს იცით როგორი თვალებით უყურებენ აი ახლა დამაჟრიალე ამ წამს ეგრო გითხარით აი ესეთი თვალებით უყურებენ აი რო იციან რომ რაღაცას რაღაც მოლოდინი რო აქვთ რა ნებისმიერი ჩამლელისაგან აქეთ არის დინარი რომელიც აი კალაპოც ხედავთ რამხელა არის ეხა არაფერი მოდის ფაქტიურად მომენტებში იცის ძალიან ადიდება რა აი ისეთი ადიდება რომ мама ჩემის გამიცი ადრე წაგრიჯა ერთი ხიდი ქვემოთ რომელიც გადმოდის ამ დინარეზე
ძალიან დადიდება იცის. აი თავში ვხედავთ მამკოდის მამათა მონასტერს. ძალიან კარგი საპიკნიკი ადგილი არის. ოჯახთან ერთად შეგეძლოთ წამოხვიდეთ ხოლმე დღის ნებისმიერ დღეს, უბრალოდ გაითვალისწინეთ რომ ჯობია ახალი გამავლობის მანქანა ყავდეთ და გეტყვით ახლა რატომ. Ну შეიძლება სხვა გზაც გადადიოდეს, არ ვიცი, მდინარეზე, მაგრამ რა გზაც გადადის, მდინარემ გააფუჭა, ასე რომ თქვა, მდინარეზე ხომ და მოგიწევს გადასვლა. კაი ჯანდაბას, დაბალ მანქანამ გადაიარა მდინარეზე, იმიტომ რომ დიდი არ მოდის, როგორც გითხარით, მაგრამ აი თავიდან აქ ძალიან ცუდი ჩასავარდნი. დაბალ მანქანა ჩემი აზრით ან ცხვის დადებს, ან რაღაცას გამოძდებს და შარია რა. ეხლა ამით ჩავლებრად გადავდივარ წინიდანაც და ზადმიანაც, როგორც გინათ ისე გადავივი. პრობლემოთ. კლეთ გადმოუხვი მანკოდისკენ და დავამატოთ მანქანას ჩემი საყვარელი დეტალი რომ ღვედის სიგნალმა უბრალოდ გაჩუდეს. ესეთია გზა. ჩემ და სამწუხაროდ პრიუსი არის გაჭედილი. როგორ მომიწევს გადავლა, არ ვიცი. არა ძალიან ცუდად არის გაჭედილი. ერთი გადმოვიარე, ნახეთ უკან არის პრიუსი გაჭედილი. მე ურჩიე Offroad Club Georgia-ს ბიჭები ურჩიე, ძალიან ჯიგარი ბიჭები არიან, ეხა ახლოდან არც ის არ ვიცნობ, მაგრამ თავს ხო ვადევნებ ხოლმე და გონია რომ ძალიან უკეთილი ადამიანები არიან რა. იმიტომ რომ ყველას ესე ეხმარებიან. ეგ ადამიანები ურჩიე, აუ გვერდხო კერა იყო გზაზე მყარი. დავადგით მამკოდის გზას. დინარეზე გადასვლის მომენტი არ გადამიღია, იმიტომ რომ პრიუსი ისე ცუდად იყო გაჭედილი. მაგის გვერდის ავლაზე უფრო ფიქრობდი, თან ამ კაცებს ველაპარაკებოდი და აგიტო აღარ მიფიქრია. ჩემი ძმა კაცი გამოსული არის აქ 2022 თუ 23 წლის Mitsubishi Outlander-ით და დატოვა სიმღერები თუ ფარები თუ რაღაცა და დააჭინა აკუმულატორი. ეხა მოუწეს ახლის ყიდვა. კარგად დავაკვირდით. ისე ჩემ მანქანაზე ეს მიყვარს კიდევ აქვს ხიდების ბლოკირება, რომელიც დიაგონალებს, აი ძალიან მაგრად მადგება და რეჟიმებს ხედავთ: თოვლი, ქვიშა და ტალახი. აქ სხვა მანქანები არიან, მაგრამ ჩვენ ზოგადად ჯერჯერობით ვერ ხედავთ, ცოტა ზემოთ იქნება. ტელეფონი არ იჭერს, მაგის ზარები შემოვდის რა, თვითონ არ ჩანს. აი უკვე მე რამდენი შემთხვევა არის, რომ ამ დინარეზე სადმე ვითხო არ არის. ნახე გაჭედილი მანქანა. და უბრალოდ მიკვირს რატომ რისკავენ დაბალი გამავლობის მანქანებით დინარეზე და ეგეთ ქვიან ზედაპირზე გადასულ, სადაც ორბალი ყოველ დატრიალებაზე უფრო და უფრო ღრმა ჩადის. თუნდაც არ აქვს ბლოკირება, არ არის 4-4-ზე მანქანა და დაბალი არის, ანუ ოლი დადოდავს, სო რა ჩათვალე, ჰაერში ხარ და ვეღარსადას ვეღარ გახვალ. რავი, რატო რისკავენ ხოლმე, არ ვიცი. აჰა, მოვატეკით. მოიდა სამაშველო. ეს რაღაც უცნაურ ადგილზეა შემოსული, რავი, რა საქმე უნდა გქონდეს აქ? ბიჭს მარტო არ ვიცი, მარტო თუ აუბში. მანქანას ის დააწყოს როგორც არაფერი, მაც არაფერი არ გააკეთო, არასწორად მე საქარდავრჩე. გადარჩა ესე დედა. ჩავხსნა ესე. მოკლედ ეშველა ზუკას მანქანა როგორ მიყენია თქვენ რო იცოდეთ. ცალი ბორბლი თითქმის ჰაერში იყო. გადარჩა ზუკა და ნეტა ღირსი იყო ცოტა. აი მე ხა უბრალოდ არ მქონდა დრო, თორე ცოტა რომ მეწვალებინა ეს და გვიან ამოსულიყავი, ეგ იქნებოდა მაგარი გართობა. მაგრად დასხო ხა წვიმამაც თან. ამ წვიმაში გაუჭირდებოდა უკვე. იმიტომ რომ მაგრა იწყეს მიწაცუ, ნახე როგორ უშვებს. შხაპივითა. ჩვენი პირველი სამაშველო კარგად დასრულდა. დავაქოქინე ჩოლებრივად. წავიდე. ძალიან მაგრა წვიმს. სიტყვაში არ მოყვეთ. სადმე ხوار გავაჩერო მანქანა ფიქრობ.
ანუ მეშინია მაინც სეტყვა არ დაიწყოს თქო რა რავი ჩემი მანქანა რო დაისეტყოს რავი გავგიჟდები ზეთ გადავეფარები რა უღოდეს არ დაისეტყოს და ეს რა ქვია სადმე გავაჩერო თქო და რავი აი ჩემ არ იქნება სეტყვაო და ნახოთ ერთი რო ერთი იყოს მივაკრა იმიტომ რომ შეხედეთ როგორ მაგწევს რაც მარე ჩავართ აქედან უკეთეს ძალიან დაწყა ბეწვზე მოუსწარი რა დარჩებოდა ამ წვიმაში ჩემი აზრით საინტერესო გასართობი ვიდეო გამოვიდა უფრო რა აი უცე მოულოდნელი რო გამოვიდა ხა დაგეგმილი ხო არ მქონია ეს უცე რაღაცაა ჩემი აზრით გასართობი გამოვიდა აი მოუყვება ვაჟბატონი ჯობია დაღმართია და ეს ჩქარი ჩავდით. ეს აღმართია ძალიან მაგარი. როკილების garaში ავდივარ ხოლმე, მაგარი გასართობი არის და აი ჩამოსვლა ვაფშე. აი ხოიცით ახალ ნაწვიმარზე მაგრა რო ცრუო, საბურავი ძალიან მაგარი მიყენია. ბრიჯტაუნისია სულახლები ატესაბურავები რა, მაგრამ მაინც ახლა ჩამოსვლისას ახალ ნაწვიმარზე შანსი არ არის მანქანა არ დაცულდეს, აი უბრალოდ ესე ვერ იდგება. Ну ახლა პირველი სიჩქარით რომ მომდიხარ და აბა, ეგრე კი. მე მომბობ რო გაჩერდი მომენტში რომ წაატორმოზო, მოსრიალებ. აი გადავრჩით რა, ახლა ეს პრიუსი ისო გაჭედილია საწყლები. იმედია ვიღაც დაეხმარება რა. ამანქანის მომწონს პირველი სიჩქარე კარგია მაგალითად იმიტომ ვიძახი რომ არის 1-დან 0-დან 20-მდე რა და ოფროუდზე და ეგეთ რაღაცეებს როდესაც აღმართი არის კაი გამოსაყენებელია ჩემი აზრით უბრალოდ მაღალ აბორატებზე მუშაობს ეს მანქანა ნახეთ რა წვიმა არის ვიღაცები კარვით არიან შვენიერია მიხარია ხოლმე ადამიანებს უხედავ ესე დაშკრობებზე ბუნების ინტერესი და სიყვარული რო აქვს ადამიანს რატომღაც სიამონებს წვიმა როაი გიჟდები, ისე მიყვარს ზოგადად ყველაფერზე მადლობას უხდი ხმერც, მაგრამ აი წვიმის დროს სხვანაირად ვარ ხოლმე, აი რაღაცნაირად გახარებულია ბედნიერი. რანაირი გიჟური წვიმას არ უნდა იყოს. თუ რა თქმა უნდა, ეხა უბედურება არ მოყვება მაგას. მაგალითად როგორიც კახეთში იყო რამდენიმე დღის წინ, ძალიან განვიცადე ერთი კარგი მომახე გონი. Mitsubishi-ს GP იყო, ალბათ Pajero, არ ვიცი. ძალიან დიდი, აი ფაქტიურად დინარეს რომი აქ რა და კაცი რო ბეჭზე გადმოხტება, იცით როგორ ვინერული, ეხლა დამბურს რა უცხ. თუ ცუდი რაღაც არ მოყვება, გონებრი მოვლენას და სხვადასხვა ამიც შვენიერია, ძალიან მიყვარს წვიმა, თუნდაც აი ხა მანქანის garaში ვიყო და დავსვენდე. ყველაფერი უნდა გიყვარდეს კაც და ყველაფრის მადლიერი უნდა იყო. და დადებითად უნდა ყურებდე ყველაფერს. ერთი რაღაც არ მომწონს და რა ვიქნები ვიღაცა მოდესმე ამას მიაქციოს ყურად ღება მამკოდაში რომ ამოდიხარ ოჯახთან ერთად და აი ასეთ საშინელებას ხედავ ჩემი აზრით არის ყველა ადამიანის სირცხვილი ჩემი ჩათვლით რა მე ხა მადლობა ღმერთს არ ვარ ისეთი ადამიანი რომ აქ მე დავიწყო ნაგვის დაყრა და ასე შემდეგ მაგრამ ცუდი საქციელია ჩემი აზრით ასეთ დღეში რომ აქაურობა აი ამ დინარეზე მაქვს საუბარი ეხა წვიმის დროს იწყებს ხოლმე ეს ადიდებას ნახეთ აი აქ იყო ძალიან ცუდი ასასვლელი. ეხლა სპეციალურად დაყარეს ხრეში. თორე დაბალი მანქანის საერთოდ გადმოსვლის შანსი იყო ნული. ეხლა დაუყურდით ხმას. ხიდების ხმარი ბლოკირების. სტუკაც ამოვა, კაკაჩოს. შვენიერი ჩარჯერი დგას. წავედით მეგობრებო, სახლში წავედი. არ დაგავწით არხის გამოწერა. დააკომენტარეთ, რავი, რაც გინდათ, ყველას ხსენთ პასუხებს, თუ რამე კითხვები გექნება და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში თქვენ უყურებთ BBR White-ს აბა მაგრად.